აპრილს თინეიჯერების ავტომობილით გასეირნება ტრაგიკულად დასრულდა. 15 წლის ნიკუშა ადგილზე დაიღუპა. ამავე ასაკის კიდევ ერთი მოზარდი საავადმყოფოში კომულ მდგომარეობაშია. საბედნიეროდ ორი გადარჩა. გარდაცვლილის მამა საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი მევლუდ მელაძეა, რომელიც გასულ კვირაში ჩვენი რეპორტაჟის მთავარი გმირი იყო და საუბრობდა იმ ინსტალაციებზე, რომლის ავტორიც შინაგან საქმეთა სამინისტროა და თბილისსა და რეგიონებში დამონტაჟდა სლოგანით „ნუ ამოაყირავ ცხოვრებას“. მევლუდმა უმძიმესი განსაცდელის მიუხედავად ძალა მოიკრიბა და დღესაც ჩვენი რეპორტაჟის მთავარი გმირია. ახლა უკვე შუმკვდარი მამის სტატუსით სხვისი შვილების დასაცავად უთანაგრძობთ გარდაცვლილთა მშობლებს. მართოთ ავტომობილი უსაფრთხოდ. ამას მრავალი წელია საჯაროდ ამბობს. ბოლოს იმედის კვირასთან თქვა, გასულ კვირას. კარგად იცის სიჩქარის ხიბლიც და შედეგიც. ამიტომ ქალაქში დაწყებული აგრესიული კამპანია მოიწონა. ნუ გაუთამამდებით ავტომობილს, საკუთარდაც კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ ალბათობა იმის, რომ ჩვენ ვიყოთ ის და ჩვენი ავტომობილი იყოს ესეთ მდგომარეობაში, რაც ჩვენ ვხედავთ, ძალიან დიდია. ვის თუ არა ავტომობილს დაეჯერება საგზაო მოძრაობის თეორიების, მათ შორის ალბათობის თეორიისაც. ნათქვამიდან მეორე დღეს მისი ცხოვრება ამოყირავდა. შვილი წარსულში დარჩა. ყოველი დღით ხარობდა. შეეძლო ნებისმიერ სიტუაციაში ეპოვა რაღაცას ახალისო და იმითი და იმ კონკრეტული დღით ესე ძალიან ხალისიანი ყოფილიყო. ცოტა იცხოვრა ძალიან. წარსულში საუბარი ცოტა ჭირს. იმ გზის გავლაც ჭირს, რომელიც შვილმა უკანასკნელად გაიარა, მაგრამ ძალას იკრებს, რათა სხვები გააფრთხილოს, შეაშინოს, დაიცვას. მაღალი სიჩქარე, ეს არის კლასიკური სიარაღე, მინდა რომ ბოლო იყოს ჩემი შვილი, ვინც საავტომობილო შემთხვევას შეეწირა. ნიკუშა 15 წლის იყო. სკოლის შემდეგ ეზოში ბურთით ჩავიდა. მოგვიანებით დედას ტელეფონით უთხრა: „მეგობრებთან ვარ, მალე დაუბრუნდებიო“. ვერ დაბრუნდა. ღამის 11 წუთებისთვის, კუსტვისკენ, ტრასაზე, სადაც გზა ნაკლებად გადატვირთულია, ავტომანქანა, რომელშიც 4 თინეიჯერი ზის, სავარაუდოდ მაღალ სიჩქარეს ანვითარებს. საჭესთან 13 წლის მძღოლია. ავტომობილი BMW-ს მარკის, როგორც ითქვა, ბიცისგან ფარულად წამოყვანილი. ვფიქრობ, რომ გარკვეულ ტესტს ჰქონდა ადგილი. ბავშვებმა თავისი ჭკუით შეარჩიეს ეს ადგილი, სადაც მისახვე მოსახვევი არ იყო, აბსოლუტურად სწორი გზა, და იფიქრეს, რომ განევითარებინათ რაღაც გარკვეული სიჩქარე იმისთვის, რომ ამითი შემდეგ თავი მოეწონებინათ თავის თანაკლასელებთან თუ მეგობრებთან. მამა ნიკუშას ბოლო განცდებზე ფიქრობს, რადგან ჩქარისვლა ზოგადად არ უყვარდა, ვარაუდობს, იმ წუთებშიც კომფორტულად ვერ იქნებოდა. ვფიქრობ, რომ არც იმ მომენტში არ მოსწონდა ალბათ, რაც იქ ხდებოდა. უბრალოდ, როდესაც 4 თინეიჯერი შეიყრება, რა თქმა უნდა, შენ შეიძლება გაამჟღავნებ. ნიკუშა უკანა სავარძელზე იჯდა. იცოდა, რომ ეს შედარებით უსაფრთხოა. საავტომობილო ექსპერტის შვილმა თეორიულად კიდევ ბევრი რამ იცოდა. მანქანას ვერ მართავდა. არ ვასწავლიდი პრინციპულად ავტომობილის მართვას, მანამ სანამ სრულწლოვანი არ გახდებოდა. იმიტომ რომ ვინ თუ არა მე, ყველა უფრო მეტად ვიცი, რა შეიძლება მოიტანოს ავტომობილის მართვამ. და თუ მას ეცოდინებოდა კარგი მართვა, შესაბამისად ეს მისცემდა მას გარკვეულ გაბედულებას, რომ კიდევ უფრო სწრაფად და აგრესიულად ემართა ავტომობილი. წინასწარი ცნობით მანქანა იმ დღესაც აგრესიულად იმართებოდა, მევლუდის ვარაუდით მინიმუმ 200 კილომეტრი საათში სიჩქარით. როდესაც ბმვ-ში საჭესთან ჯდები, აბსოლუტურად გადაგაწყობს და თან თუ ასაკით პატარა ხარ, ხო ისაც სიცხლი გიდუღს და ავტომობილის გეძახის, რომ სიჩქარე განავითარო, ალბათობა იმის რაღაც მსგავს შემთხვევა მოხდეს ძალიან დიდია. თინეიჯერების საბედისწერო გასეირნება მართვაზე კონტროლის დაკარგვით, გზიდან გადასვლით, ამოყირავებით.
ხისთან დასრულდა. Თავში არაერთხელ დავატრიალე ეს კადრი ყველა დატრიალებაზე ვწილობ რომ ავაცილო იმ ხეს ჩემი შვილი აქედან გაფრინდა რა გზის ყველაზე მძიმე მონაკვეთი მამისთვის კადრები რომლებსაც მრბოლელი და ავტოექსპერტი ვერაფრით გაურბის იქ დაკარგა მართლა ნუ გაეცა აი აქ ეს კვალი მაგათი კვალია აქ უკვე მოცურებული მოდის აქედან არის ამხტარი აი ბუჩქებს გადაახტა აფრინა ეს ტოტები ნახე აქედან ჩანს აქედან ხდა რა ჰაერში არის მოტეხილები ხო ანუ ამის ზემოთაც აი ქათაა ტოტები მოტეხილია ანუ აქ ტოტებში ესე გაიარა აი ამას აი ამ ადგილს ესე გაკრა ამ ადგილს ესე გაკრა და რო გაკრა ამან შემოატრიალა და შემოტრიალებული დაეჯახა უკვე აი ამას აი ამ ხეს აქედან მე აი ესე წავიდა ეს ტრიალით და აი იქ დავარდა ეს პლასმასები და ასეებს სულ აი მაგ ავტომობილს არის სულ აი თავიდან ბოლომდე ეს არჩენია ავარია იმდენად ძლიერი იყო რომ შეჯახების ხმა დაახლოებით 1 კილომეტრში გაისმა შემთხვევის ადგილზე მისულებს მანქანაში წინმსხდომები პანიკაში დახვდათ უკანას ავარძალზე მჯდომი 15 წლის ახალგაზრდა უგონოდ ასევე 15 წლის ნიკუშა გარდაცვლილი აბსოლუტური სარეველე შექმნა რა მოახსენებს ამ სარეველეს არ ვიცი ეს დგომარობის ახსნას საერთოდ არანაირი აზრი არ აქვს ისტერიულად უყურებს ერთ და იგივე ფოტოებს ვიდეოებს უკავშირდება მის მეგობრებს თხოვს ყველას რომ ყველა ფოტო ყველა ვიდეო გადმოგზავნონ რომ შეიძლება მეტი უყუროს თავისშვილს გზაზე დასრულებული სიცოცხლის სიმძიმე ვერ იზომება სტატისტიკურად ითვლება. ამ დროს პრობლემასთან ბრძოლის აგრესიულობა ყველაზე მეტად მართლდება. ყველაზე მძიმე დროს შვილმკვდარი მამა პოულობს ძალას სხვების დასაცავად. ხმამაღლა უნდა ვიძახოთ, ვიხსენოთ ყოველ დღე, რომ ავტომობილი ეს არის მოწყობილობა, რომელიც კლავს თუმას არასწორად მოექცევით. ნუ ამოაყირავებ საკუთარს და სხვის სიცოცხლეს მოკლედ ეს უნდა გვახსოვდეს და მადლობა მევლუც და სამძიმარი გარდაცვლილის მშობლებს კიდევ ერთხელ ჩვენ გავაგზავნოთ სხვა ამბებზე